იმბახანადე ჯორჯია ხერხე მოვძებნოთ Google-ში, გადავიდეთ მათ ვებგვერდზე, სადაც წერია CTO web. შევალთ. შემდეგ ჩამოვალთ ქვემოთ და მოვნიშნავთ ვიზიტის დანიშვნა საკონსულოში, ბოდიშით. შემდეგ საკონსულო მომსახურებები. საკონსულო მომსახურებები. უნდა მივუდოთ საზღვარგარეთ, საქართველოს საკონსულო, საქართველოს მოქალაქე. ავირჩიოთ შესაბამისი მომსახურება, ჩვენ გვინდა ამ შემთხვევაში პასპორტის აღება. ელ-პოსტის განაცხადების შევსება. თუ არ გაქვთ, დაიჭირეთ, დაიწყე ელ-პოსტის განაცხადის შევსება სუბოლოში რომ არის მითითებული. საქართველოს მოქალაქე, მივუძდებთ ისევ ესპანეთს. მარტივად რომ მოვძებნოთ, შეგვიძლია დავაჭიროთ ეასოს და ამოაგდებს ეზი დაწყებულ ყველა ქვეყანას. ესპანეთი, ესპანეთის სამეფო საქართველოს საელჩო. შემდეგ ისევ პასპორტი, ბიომეტრიული და აი აქ უკვე ვირჩევთ დღეს და საათს, თარიღს. ვიზიტისას აი საათი მაგალითად. შემდეგ გადავყავართ რომ შევავსოთ მონაცემები. მონაცემების შესავსებად აუცილებლად დაგვჭირდება ბიომეტრიული სურათი თეთრ ფონზე, ასატვირთად. შემდეგი აი ასე. და ბოლოს ამ ყველა ეტაპის გავლის შემდეგ, შევსების შემდეგ დავაჭერთ შემდეგს. ეს კი არის ღირებულება და მითითებული ანგარიშის ნომერი, სადაც უნდა ჩარიცხოთ ეს თანხა.